რეალური პიროვნება და რეალური ისტორია, რაც ქართული ფილმის ფესვების სიუჟეტში აისახა. კინორეჟისორმა სული კოჟიგანტმა რაღაც თავისებური რეჟისორული შესწორება შეიტანა ამ ფილმში. მართალია, ეს არაზოს არ ყოფილა ძღოლი. საბჭოთა ოკუპაციის პერიოდში საქართველოდან საფრანგეთში გადახვეწილი ალექსანდრე მელიავას შთამომავლები. ამაჩემი დაიბადა საქართველოში, ხო, 1908-ში, ხო, შოროპანში. მე დაიცავდა აქედან პირდაპირ საფრანგეთში, ხო. ხატრული ფილმის ფესვების პროტოტიპები ნახეთ დილის ტალღაში.